Ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლამ და არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკებმა ფინანსური განათლების ცენტრი დააფუძნეს. ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი კეპულაძე მედიას ბიზნესის სკოლის დეკანმა გიორგი ქადაგიძემ წარუდგინა ფინანსური განათლების დონის ამაღლებისათვის ცენტრი ითანამშრომლებს სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან, სამთავრობო უწყებებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, კერძო სექტორთან, აკადემიურ წრეებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და დონორებთან. ცენტრის პრეზენტაციის შემდეგ გიორგი ქადაგიძემ ეკონომიკური მედია სკოლის კურსდამთავრებულებს წაუკითხა ლექცია თემაზე განათლება და ეკონომიკური ზრდა. ჩვენი მთავარი ამოცანა არ არის მხოლოდ აკადემიურ შინაარსზე ზრუნვა და მუდმივი განათლება, ჩვენი ამოცანა არის ფინანსური განათლების გავრცელება სხვადასხვა სეგმენტში და ამ მიმართულებით ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი წარმატებული პროექტის მომსწრეები ვიქნებით. კიდევ ერთხელ ხარს უსვავ იმ გუნდთან ერთად, რომელსაც გააჩნია მიმართულებით უკვე ძალიან დიდი და პროდუქტიული გამოცდილება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოიცვათ ყველა სფერო, ყველა მიმართულება. ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ ტრენინგებით და ლექციებით, იქნება ძალიან ბევრი სხვადასხვა პროექტი და ამ მიმართულებით აქვე ვიტყვი, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კერძო სექტორიც გამოიჩენს აქტიურობას და კერძო სექტორთან პარტნიორობით გავაკეთებთ აი ამ ყველა მნიშვნელოვან პროექტს. გვექნება სემინარები, ტრენინგები ჟურნალისტებისთვის, სტუდენტებისთვის, რა თქმა უნდა, სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტების მომხმარებლებისთვის. აუცილებლად გვექნება კვლევები ეკონომიკურ თემაზე და მნიშვნელოვანია ის, თუ რატომ გადავწყვიტეთ ჩვენ ფინანსური განათლების ცენტრის დაფუძნება, იმიტომ რომ ძალიან პრობლემატურია დღეს ეს თემა საქართველოში, ძალიან ბევრი ადამიანს აქვს სესხი, არ იცის როგორ მართოს ეს სესხი, არის ჭარბვალიანობის პრობლემაც, რასთან საბრძოლველად და ჩვენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ განათლების მიცემა მომხმარებლებისთვის, ფინანსური განათლების მიცემა.